სადაც მსოფლიოს ამბებს მოვიხილავთ გადავხედოთ ვიზუალურად რა ხდებოდა პლანეტაზე. სირიის მთავრობამ გაავრცელა განცხადება, რომ ხანგრძლივი საბრძოლო მოქმედებების შემდეგ მიღწეულია შეთანხმება, რომლის მიხედვითაც ოფიციალური დამასკო დედაქალაქის აღმოსავლეთ ნაწილში მყოფ ისლამისტებსა და მათ ოჯახებს ქალაქის დატოვების საშუალებას მისცემს. ვარაუდობენ, რომ ისლამისტები გადაინაცვლებენ ISIS-ის არაოფიციალურ დედაქალაქ რაქაში, რომელიც ქვეყნის ჩრდილოეთში მდებარეობს. გაეროს პროგნოზებით, სირიის მთავრობის ამ წინადადებით 45,000-მდე ადამიანი ისარგებლებს. პრესტივის ინფორმაციით, ოფიციალური დამასკო ამ ნაბიჯით იმედოვნებს დაპირისპირებულ მხარეებს შორის ზავის დადების შანსების გაზრდას. საკმაოდ საინტერესო და უჩვეულო პროტესტის ფორმას მიმართეს უკრაინელმა ფერმერებმა, რომლებიც კუბოში ჩასვენებული ღორით მივიდნენ ქვეყნის პარლამენტის შენობის წინ. ამ აქციით ფერმერებმა გააპროტესტეს პარლამენტში მიმდინარე განხილვები საკანონმდებლო ცვლილებებთან დაკავშირებით, რომლებმაც მესაქონლეობასთან დაკავშირებული საგადასახადო განაკვეთები უნდა შეცვალოს. ფერმერების მტკიცებით დაგეგმილი ცვლილებები მათ ბიზნესებს განადგურებით ემუქრება. სხვათაშორის ესეთი პერფორმანსები ხშირად ბევრად უფრო მეტ ყურადღებას იმსახურებს, ვიდრე სხვა უბრალო აქციები ხოლმე. ალბათ ეს ერთ-ერთი მიზეზი ცუდი საყურებელია. ამ გადმოცემით რადიო თავისუფლება ავრცელებს. ავღანეთის შეიარაღებული ძალები განაგრძობენ ბრძოლას ჰელმანდის პროვინციაში კონცენტრირებული ტალიბების წინააღმდეგ. როიტერის ინფორმაციით, სამთავრობო ჯარების პრობლემა არა მხოლოდ ტერორისტები, არამედ ზურგიდან სათანადო მხარდაჭერის არარსებობა. ბრიტანეთმა ცოტა ხნის წინ რეგიონში ინსტრუქტორების დამატებითი ჯგუფები მიავლინა. ავღანელები მოკავშირეებისგან ვერ ფრენებს საჰაერო საბრძოლო დახმარებასა და სადაზვერვო ინფორმაციით უზრუნველყოფას ითხოვენ. Little more than a year after the departure of NATO forces, the region faces the possibility of being overrun once more. Hopes that... ლიბიის დედაქალაქ ტრიპოლიში შინაგან საქმეთა სამინისტროს დაქვემდებარებაში მყოფმა შეიარაღებულმა დანაყოფებმა საჩვენებელი წვრთნები და საზეიმო აღლუმი გამართეს. ღონისძიება შინაგანი ჯარების ახალი დანაყოფების საწვრთნელი პერიოდის დასრულებას მიეძღვნა. ეს იყო მოკლედ მსოფლიოს ამბების შესახებ, რომლებიც გვინდოდა გაგვეზიარებინა თქვენთვის. ცოტა განტვირთვის საშუალება მივცეთ ვახოსაც და მაყურებელსაც. ჩვენს ეთერში ცოცხალი მუსიკის დრო არის. ეს არის ჯგუფი The Sun და კომპოზიციით Fever. თქვენ უყურებთ კომუნიკატორს.